ჩვენ კავკასიონის კალთის შვილები მებრძოლებს გადანთ ამ წვეროვალების სიამაღეს, კლდეების სიმტკიცეს, ზვავების ღონეს და გავარდნილი მეხის ძალას. ჩვენ ცის და ნაპირის შვილები, იქიდან სადაც იკრიბება ქართული წყალი და დაუცხრომელი ტალღები ჩვენს გულისცემად ისმის, გატანთ ამ წყლის ძალას, ზღვის დაუშრეტელ ენერგიას, ტალღების შეუფერებას. ჩვენ საქართველოს ახალგაზრდები მომავალი ამ ქვეყნის, ქალაქის ყოველი ქუჩიდან თავისუფლები, უთვალავი ფერითა და აზრით, რატანთ ყველაზე მნიშვნელოვანს, ქართული ღირსების სიმბოლოს, ჩვენს დროშას, დიდებული გამარჯვებისთვის. აბა შენიძე.